მოგესალმებით, მინდა წარმოგიდგინოთ Boavision-ის ბრენდის კარგი ხარისხის უსაფრთხოების ორი კამერა. ერთი არის 4G, მობილური სიმბარატზე მომუშავე უსაფრთხოების კამერა, ხოლო მეორე არის Wi-Fi-ზე მომუშავე უსაფრთხოების კამერა. როგორც ხედავთ, კამერებს აქვს ორი ობიექტივი, ერთი არის ფიქსირებული, ანუ ზედა კამერა, ხოლო ქვედა არის მოძრავი. კამერებს გააჩნიათ მოძრაობის აღმოჩენის სენსორი, საკმაოდ ძლიერი, 30 მეტრამდე აღმოაჩენს ადამიანის მოძრაობას. ასევე აქვს თვალთვალის ფუნქცია და რაც მთავარია, აქვს სამნაირი ღამის ხედვის საშუალება. ეს არის გარე გამოყენების უსაფრთხოების კამერები, ანუ უამინდობის არ ეშინიათ არც ქარის, არც წვიმის და არც თოვლის. კამერებს გააჩნიათ მეხსიერების ბარათის მხარდაჭერა, შესაძლებელია ამ კამერებში 128 გიგაბაიტამდე მეხსიერების ბარათის ჩადება. დისტანციურად შეგიძლიათ ვიდეოს ნახვა, გადახვევა, ასევე რაც მთავარია, შესაძლებელია დისტანციურად ვიდეოს გადმოწერა თქვენ სმარტფონში, ეს არის უფასო სერვისი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის კარგი ხარისხის ბრენდული უსაფრთხოების კამერები, ხოლო ეს არის ბიუჯეტური, ნაკლებხარისხიანი უსაფრთხოების კამერა. ხშირად ერევათ ერთმანეთში, მაგრამ ვიზუალურად შეგიძლიათ ნახოთ, რამხელა განსხვავებაა მათ შორის.